უფლებადამცველთა გაერთიანება დამოუკიდებელი სასამართლოს სამედიცინო ექსპერტიზის ცენტრ ვექტორთან ერთად საგანგებო ბრიფინგს გამართავს. შეხვედრის თემა ბუტარობაქიძის მკვლელობის ადგილას გადაღებული კადრები იქნება ბრიფინგზე. უფლებადამცველები აღნიშნულ ვიდეო მასალას სამართლებრივ შეფასებას მისცემენ, ხოლო ვექტორის წარმომადგენელი ექსპერტები მასალაში არსებულ უზუსტობებზე ისაუბრებენ. როგორც უფლებადამცველთა გაერთიანების თავმჯდომარე ნიკოლოზ მჟავანაძემ განაცხადა, გავრცელებულ ვიდეო მასალაში არაერთი უზუსტობა ამისივე განმარტებით თავად გავრცელებული კადრები არის რეალურად მომხდარ ფაქტთან მიახლოებული. უფლებადამცველთა გაერთიანება დამოუკიდებელ სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის ცენტრ ვექტორის ექსპერტებთან ერთად ჩაატარებს პრესკონფერენციას, რომელიც მიეძღვნება ბუტარობაქიძის კვლობის საქმესთან გავრცელებულ კადრებს, იკვეთება ახალი ნიუანსები აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით და პროკურატურას მართებს იმ წრის გაფართოება, იმ დამნაშავეთა წრის გაფართოება, რომლებიც რეალურად იყვნენ მიცემული პასუხისგებაში, ვინაიდან აქ ჩვენი აზრით ჩანს სხვა პოლიციელების სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობის საკითხიც. პარტია მომავალი საქართველოს ლიდერი გიორგი ლაღიძე მუსკომედიის დაცვის თანამშრომლებთან ერთად ბრიფინგს გამართავს. შეხვედრის მთავარი თემა 17 თებერვალს მუსკომედიის თეატრთან მომ